ჩემი გადაცემის სტუმარია ოჯახი, რომლის სახლიდანაც ყოველთვის სიმღერის ხმა გამოდის. თანაც ისე, რომ მეზობლები არ წუხდებიან, უფრო მეტიც სიამოვნებთ კიდეც. შეეგებეთ, დონაძეების ოჯახი, აპლოდისმენტები! გესალმებით, დაბრძანდით, კეთილი იყოს თქვენი ფეხი. გუშინ გავიდა არაჩვეულებრივი გადაცემა, მიმღერე, სადაც ვიხილეთ თქვენი ოჯახი, ესე იგი თუ როგორი მუსიკალურები ვიყავით, იყავით ეგ ყველამ კარგად ვიცოდით, მაგრამ ესე ფართოდ ასპარეზზე არ იცოდა საზოგადოება და ძალიან მაგარი გადაცემა იყო. ძალიან საინტერესო ეპიზოდებია და შესაბამისად სიახლებია და ამიტომ დავტოვოთ ისე როგორც დავტოვოთ და საინტერესო იქნება ისეთი რაღაცებით როგორც გვიმზადებენ პროდიუსერები არაჩვეულებრივი გუნდი რომ იქნება ისეთი სიახლები რაც აი ჩვენთვისაც ახალია და გამორჩეული. კი ბატონო. ესე იგი პროექტ მიმღერეში თუ ოჯახით იმღერეთ დღეს პროექტ გაბუნიას ღამის შოუში ოჯახთ უნდა იხუმროთ. ისეთი მონაწილე თუ მოსულა ხა ამ პროექტში, ოჯახიდან ჩხუბის ხმა რომ გამოდის, ეგეთი მონაწილეები თუ იყო. მე მგონი ყველა ოჯახიდან ჩხუბის ხმა. ყველა ოჯახიდან ამ ჩხუბის ხმა გამონასწრებს. ცოტა ყველა. თავადე ტაფის დაცემის ხმა არის. მე უკვე მძიმე ამბობ. აი მუსიკალურად თუ გიკამათიათ ოჯახში. სიმღერით რაღაცნაირად მაგალითად შენ რას აკეთ მე არ გამოვდის თქვენ უკეთ გამოგივართ კი რატომაც არა რაღაცა რომ ვიწერდით რაღაცა დამანებე გოგოცავი შენი პასუხი რა იყო გვიან მაგრამ მაინც მოვა და ბავშვები ერთხმად დაგვაძინე გამოფრინდა შენსკენ ტაფა დაიხარე თავში ხვდება რაღაც არის იგი მაგრამ ძალიან კარგია ანუკა ნათქვამი გაქვს როცა ჩოხაში ჩაცმული გელა სცენაზე გამოვიდა პირველად მივხვდი რომ მის მიმართ განსაკუთრებული გრძნობა მქონდაო დიახ ბატონო. ესეთი რაღაც გაქვს ნათქვამი. იცოდით თქვენ ეს ბატონო? ბუნდოვნად მახსოვს. სიმღერა რომ დაიწყო, ეგრევე თანახმავა რომ ხომ არ გითქვია რომ გამოკვები ცოლათო. არა, ესე არა, მაგრამ ნუ რაღაც ვიგრძენი. ეს რაღაც იმ წამს არ ვიცოდი ხა ზუსტად რა იქნებოდა, მაგრამ კი ბატონო, როცა გაიცანით ერთმანეთი ხომ არ მივხვდით რომ ესე იგი შენ პირველი ხმა იქნებოდი და გელა მეორე. როგორ გაქვთ ახლა საქმე ოჯახში გადანაწილებული? ანუ პირველი ხმა ხარ შენ, მეორე ხმა გელა, ხო და სახლ შენალაგებ და ჭურჭელს გელარეს ხავს? ხან როგორ ხარ? აა, რუსაც ანუ მაქსიმ შეთავსებ. ხან და ხან სოლო კონცერტები მაქვს, რა სოლო სიმღერები მაქვს და ყველაფერს მე ვაკი. ჭურჭელი, სარეცხი, მე სახლის დაალაგება და ყველაფერი მე მაქვს ხოლმე და. ნუ გააჩნია როგორი კონცერტია? გააჩნია როგორი კონცერტია. ბატონო. წისაფარის თუ მიკეთია მე საერთოდ სადილებზე გადავდივარ. ეხლა თქვენ რომ ნიჭიერი ადამიანები ხართ და კარგი ადამიანები ხართ გასაგებია, მაგრამ აქ ორი არაჩვეულებრივი სტუმარი მყავს მე გენაცვალე კიდე. ხო? მარიამი და იკა. გამარჯობა. გამარჯობა. როგორ ახართ? ბავშვებო. კარგად. მე ძალიან მიხარია რომ თქვენ ხართ დღეს ჩემთან გადაცემაში სტუმრად და ეხლა თქვენ მინდა რამოდენიმე შეკითხვა დაგისვათ. აი იკა შენით დავიწყოთ 3 წლიდან დამოუკიდებლად არჩევ ნაწარმოებებს, ხო, როგორც ვიცი? და სმენით უკრავ. დიახ. ნუ ეხა ისეთი მშობლების შვილი ხარ, პრინციპში არ გამკვირებია, მე ის უფრო მიკვირს, 1-2 წელი რა თუ არ დაიწყე ეს ყველაფერი და 3 წლის ასაკი რატო დაგჭირდა ამ ყველაფრის. არ გახსოვს ხო საერთოდ? არა. გიყვარს ხო ძალიან მუსიკა, სიმღერა? დიახ, ძალიან მიყვარს და ასევე ძალიან გიყვარს წვადი და ხინკალი. ხო და ესე იგი, კარგი სიმღერით გასაგებია დედიკო და ამიკოს გახარ. ჭამაში ვიზგავს. მამას. მე მგონი უკვე ყველა ერთმანეთს გევარ. ჭამით ამიკოს. ჭამით უკვე ყველა დავამსგავს. ცოტა ხანი გვაცადეთ.
კალათბურთიც მიყვარს ძალიან როგორც ის. კალათბურთიც მიყვარს და ფეხბურთი. ა, ფეხბურთიც გიყვარს. ეხა ფეხბურთზე ვაპირებთ რომ შევიდეთ. კი ბატონო, ვინმეს გულშემატკივრობ ისე თუ ზოგადად პარი სენჟერმენს. პარი სენჟერმენს კი ბატონო, და მე დაგამწუხრეთ მადრიდის რეალის გულშემატკივარი ვარ ახლა ვუგეთ. ბატონო, ბაპე გადადის? ბაპე გადადის, გადმოვა ჩვენთან კი ბატონო. ამარ ესე თუ გვაცადეთ გასულ ჩვენ ძალიან საჭიროდათ რომ საუბრო. ხო და კალათბურთი? კალათბურთში ვინ მეყვარს? ხო, აი კავში მე თუ უბრალოდ კალათბურთი მოგწონს თამაში თუ ვინმე ისე განსაკუთრებულად მოგწონს? განსაკუთრებულად სტეფ კარი მომწონს. სტეფ კარი მოწონს, გოლდენ სტეიტის სტეფ კარი, არაჩვეული როგორი კარგი გემოვნებაა კამბოში, სპორტში ძალიან კარგი გემოვნებაა. კიდე მოწონს რამოდენიმე ხა შეიძლება ვერ იხსენებს. ხო, მაგრამ მე ხარ ახლა სტეფ კარი გირჩევნია თუ ჰამლეტ გონაშვილი? სტეფ კარი. ესე იგი კალათბურთმა მაინც წაძლია უფრო სიმღერას. როგორ კითხები დაუსვათ? მარია, როგორ ახარ პირველ რიგში? კარგად თქვენ? მეც კარგად, მადლობა. 9 წლის ხარ, ხო, მარია? დიახ. კარგად ვღერი, თვითნასწავლი ხარ შენც ასევე, ხო? ეს თვითნასწავლი რატო ხარ? მშობლები სუმღეროდნენ და არეცალათ შენთვის რომ სიმღერა ესწავლებინათ? ნამდვილად. მე თვითონ ვისმენ და ხოლმე მე თვითონაც წავობ, რასაც ღერიან. აჰა, ეს შენ შე რა მოგწონს გარდა სიმღერისა კიდევ აი ხატვა? ხატვა? დაკრამ. რას ხატავ ხოლმე აი ყველაზე ხშირად? იმას ხომ არ ხატავ, აი ოჯახი, როზის და მღერის, მაგალითად ეგეთი ნახატები ხომ არა ყავს? ხომ არა ყავს. როცა ხედავთ ესეთი რაღაცნაირ თბილის საყვარლები, შეხმატკბილებული ოჯახი ხართ, მე ძალიან სიამოვნებს და თქვენისთანა ბევრი ოჯახი შექმნილიყოს ჩვენ ქვეყანაში და ესეთი შეხმატკბილებული და შეიძლება თამამა თითქოს რომ ერთი ნამღერით შეყვარების ჯერათ. ხო და აბა ჩვენი მოსმენისა ყურებისა და არ მოშლა იყოს და ერთი სიმღერა გენაცვალე. ხო, მეგობრები.